Audio Jungle. Დღეს იყო სასამართლო პროცესი, საუკუნის სასამართლო პროცესი, ექვსი კანონიერი ქურდი ბაჩვახალაიას წინააღმდეგ. Და არა მარტო ქურდები, არამედ პროკურორებიც მათთან ერთად არიან. ხელოვნურად იმავე დროს წინა პროცესზე პროკურორმა მოითხოვა ოქტომბრის შვარიცხვები სასამართლო პროცესისთვის საბოლოო სიტყვისთვის, რაც მოსამართლემ რა თქმა უნდა არ დააკმაყოფილა და დღეს უნდა ჩატარებულიყო პროცესი, სადაც ქურდების ინტერესების დამცველი პროკურორი არ გამოცხადდა, არანაირი საპატიო მიზეზი არ წარმოადგინა სასამართლოს წინაშე და მოსამართლემ იგი დააჯარიმა 300 ლარი. პროცესი ჩაინიშნა ზეგ. ნახოთ კიდევ რას მოიმიზეზა პროკურატურა.